ნუ უყურებ ტელევიზორს, მარტო ვანო შოუს ვანო შოუ პარასკევობით. ყოველ პარასკევს 22 საათზე. საქართველოდან ქართველები მიდიან და მათ ადგილას ინდოელები, არაბები და რუსები იკავებენ. საქართველო მალე იქნება ერთადერთი ქვეყანა, სადაც ხალხმა კი არ შეცვალა მთავრობა, მთავრობამ შეცვალა ხალხი. მინდა რომ გოჭმა იღრუტუნოსო. როგორ შემწვარმა? ჯიბიელი ვიყიდე, დედას გეფიცები და ღორის ღრუტუნი ჩავაწერინე და ამოუდე. ქართველი თუ იყავი წუხელ, რატომ არ მითხარიო? აი ხა ფიქრობ წუხელ სად ვიყავი? უბრალო ხალხისთვის ცხოვრება თუ კიბეა მე ბრაბუსი თავედი. რა კარგია ქალს რო ლაღი ცხოვრება. აქტუალური პოლიტიკური მოვლენების იუმორისტული ანალიზი. მოდეს მოიპარე, ოღონდ ისე ბიძინა მათ იცოდეს. ჭრელ-ჭრელ ფერთა გამავარ, გამატარეთ ურიგოდ მეძუძური მამა ვარ. მე ვარ ღარიბიუს, მადლობიუს ესეტიუს მოჭიმულიუს. სიძე თამაზ თამეზაშვილისა. ხალხის გროვამ აი ესე ცნობილი ადამიანები საინტერესო და სახალისო ისტორიები. კიდეთ გაგებით პირველ ადგილს ვიკავებ უკადრებლის კადრებით. გახეთქა ამ საზამთრ, ეს საზამთრო ამ მაგიდას. აღადგინოთ, აღმადგინოთ საბჭოთა კავშირი. ვანოს შოუ, პირველი იუმორისტული შოუ TV პირველზე. გადაცემის სპონსორია ფრანგული პრემიუმ ბრენდის ესტედერმის ხაზი ინტენსივ, კანის ინტენსიური დატენიანებისა და სიჯანსაღისთვის. ესტედერმი ექსკლუზიურად PSP-ში. პინექსი. 1 კილოგრამი ამანათი ჩინეთიდან 8 დოლარად. მიწოდება 5 დღეში.